Bostonis baletis, cartwelits, ampani solisti, Lasha Khozashvili, საკმაოდ რთული და საპასუხის მგებლო სპექტაკლისთვის ემზადება. Მიუხედავად მრავალწლიანი გამოცდილებისა, სცენაზე ოტელოს პარტიას, თბილისის საბალეტო ფესტივალზე პირველად შეასრულებს. Ძალიან მაგარი პროცესია ეს არის, მეგონი ყველა სახეობისთვის. Განსაკუთრებული, რთული, მაგრამ აი ძალიან დავემზადები ამ ბალეტისთვის. Რაღაც მე მგონი ყოველთვის ვიძახით ხოლმე რომ ყოველი ბალეტი განსაკუთრებული არისო, მაგრამ მე მგონი აი ეს აღემატება კიდე მოლოდინს და ერთი სული მაქვს როდის გავალ სცენაზე. Დავემზადები, იმიტომ რომ ჯერ მარტო იმიტომ რომ ბატონი ვახტანგ ჭაბუკიანის დადგმულია თვითონი ცეკვა და ну, ასეთი შესრულების მერე ცოტა იყო საშიში და ის მართლა ცოტა ღელვა მაქვს, მე მგონი არც მახსოვს ხოლმე თუ მქონდა ასეთი ღელვა. Სოფლიოს მასშტაბით უკვე არაერთი სცენა დაიპყრო, თუმცა ქართველ მაყურებელთან შეხვედრა ყოველთვის განსაკუთრებულ ღელვას იწვევს. Პირველ რიგში ალბათ იმ თაობას, ვისაც ნანახი აქვს ბატონი ვახტანგ ჭაბუკიანი, რა თქმა უნდა მათვის უფრო მეტი პასუხისმგებლობა მაქვს. ეხა მე სი არ მინდა მომივიდეს რომ ძალიან გავასხვაო მაყურებელი, მაგრამ როცა ნანახი აქვს ის ორიგინალი და ეს ცოცხალი შესრულება, რა თქმა უნდა მათ ინტერესშიც არის რომ აბა დაუშვათ ეს შემდეგი მოცეკვავე რას შემოგთავაზებს და ძალიან ვცდილობ, ძალიან მინდა რომ ცოტქოთ ჩემი პატარა კვალი დავტოვო. Desdemonas პარტიისთვის მზადება დაიწყო ასევე ბოსტონის ბალეტის ქართველმა სოლისტმა ნინო მათიაშვილმაც. მისთვის შექსპირის ტრაგედიის მთავარი ქალი პერსონაჟის როლი განსაკუთრებით საპასუხისმგებლოა. განსაკუთრებით ვერა წიგნაძის შემდეგ ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ჩემთვის, რადგან იგი იყო უნიკალური, არაჩვეულებრივი და ძალიან ვეცდები რომ რა თქმა უნდა მე მისნაირად არ გამომივა, რადგან ის განსაკუთრებული იყო, მაგრამ ყოველდღე ვუყურებ მის ჩანაწერებს და ძალიან ვეცდები რომ ქართულ მაყურებელს მოეწონოს და კმაყოფილი დარჩეს ჩემი შესრულებით. საოცნებო ბალეტია, ძალიან საინტერესო მუსიკა, კოსტუმები, ისტორია, ყველაფერი არაჩვეულებრივია და მე ძალიან მადლიერი ვარ იმისთვის რომ მომეცა საშუალება რომ ვიცეკო ეს ბალეტი. საერთაშორისო საბალეტო ფესტივალი წელს მეოთხე ჩატარდება. პროგრამა ტრადიციულად მრავალფეროვანია. ფესტივალში თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის დასთან და ორკესტრთან ერთად მსოფლიო ბალეტის ვარსკვლავები მონაწილეობენ. Რაც უფრო ცოტა რჩება, უფრო მეტი ენერგია ტრიალებს თეატრში. ვიწყებთ ფესტივალს 22-ში, ხსნით ოტელოთი, ჩვენ ერთ-ერთი ბოლო და ძალიან წარმატებული პრემიერით. ვახტანგ მაჭავარიანი მაესტრო დაუკრავს ამ სპექტაკლს. ეს გახლავთ ვახტანგ ჭაბუკიანის ბოლო სპექტაკლი, რომელიც ჩვენ გავაცოცხლეთ ჩვენ სცენაზე. ფესტივალის ფარგლებში 30 ივნის მაყურებელი მინკუსის ბალეტი დონ კიხოტს იხილავს. Don Quixote, რა თქმა უნდა, ჩემი უსაყვარლესი პარტია არის. პარტნიორობას გამიწევს ამსტერდამიდან მოწვეული ქართველი მოცეკვავე გიორგი ფოცხიშვილი. ჩვენ პირველად ვიცეკვებთ ერთად და რა თქმა უნდა ძალიან სასიხარულოა ეს. უკვე ერთი სული მაქვს როდის ჩამოა რომ დავიწყოთ რეპეტიციები მასთან, მაგრამ ამ ხნის განმავლობაში მე რა თქმა უნდა ცალკე ვემზადებოდი, გავდიოდი ჩემს რეპეტიციებს. Წელს განსაკუთრებული მოვლენა თბილისის საბალეტო ფესტივალზე უკრაინული ნაციონალური ოპერისა და ბალეტის დასის სტუმრობა, რომელიც დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ თბილისს პირველად ეწვევა. Ძალიან საინტერესო პროგრამა ჩამოაქვს. Ну, ალბათ ოცნებაა რომ მათი ქორეოგრაფია გაქვს რეპერტუარში. მე მიხარია რომ მათ ეს საჩუქრად გადასცეს უკრაინელებს და ისინი ამ პროგრამით ბოლო მათი პრემიერით ჩამოდიან ჩვენთან. Ამავე საღამოს იცეკვებენ მსოფლიო ბალეტის ვარსკვლავები: ალესანდრა ფერი იტალიიდან და მარსელო გომესი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. 4 წლის განმავლობაში თბილისის ოპერისა და ბალეტის სცენამ ფესტივალის ფარგლებში არაერთ ვარსკვლავსა თუ დასუმას პინცლა. შემდეგ უკვე გვაქვს გალა-კონცერტი. გალა-კონცერტი უკვე მოიცავს უკვე ყველაფერს. ჩვენ ყველა სპექტაკლს, რასაკვირველია, ჩვენი სახელმწიფო ბალეტი ცეკვავს ცოცხალ მუსიკასთან, ორკესტრთან ერთად. ჩვენ გვეყოლება ამ ფესტივალში 4 მაესტრო. სტუმარი მაესტროებიც გვეყოლება, ჩვენი მაესტროებიც გვეყოლება. მე ვთვლი, რომ ესეთი მასშტაბის ფესტივალი ალბათ არ ქონია აი ეს 4 წლის განმავლობაში. თბილისის საბალეტო ფესტივალი მაყურებელს საშუალებას აძლევს უფრო ახლოს გაიცნოს წარმატებული ქართველი მოცეკვავეები, რომლებიც უკვე მსოფლიო მაღიარა. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სეზონს 8-9 ივლისს
Armina Burana dahurabs. Saucari dghesasauli baletis moqvarulebistvis 28 ივნისს გაიხსნება.